ეს არის კუჭის ლორწოვანი, კუჭის გასასვლელთან ვართ ეხლა ამ წუთას. აქ არის სამწვერვა ნერვის ნევრალგია და კრიჭაა შეკრული. ეკრანზე ნახავთ გამოსახულებას, რასაც ჩვენ ვათვალიერებთ ხოლმე და რაც ძირითადი ჩვენი ინტერესია. ენდოსკოპს აქვს რესურსი მიმოიხილოს ლორწოვანი ძალიან მაღალი რეზოლუციით. აქ საშუალო ზონის გასტრიტია, საბედნიეროდ ცუდი არაფერი არ ხდება. ნუ სისძარღვები სიზუსტით არ ჩანს, რა თქმა უნდა, მაგრამ გარკვეულწილად მისი შრეობრიობა ჩანს. ანუ თუ რამდენი შრისგან შედგება, თუ როგორია ცენტრალური სისხლის მიმოქცევა, ცენტრალური არტერია. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგეხადოთ, გამოვხატო უდიდესი მადლიერება ესეთი გულტბილი მიღებისთვის თქვენ და მთლიანად მთელ კოლექტივს, რომლებმაც დრო არ დაზოგეს და მაქსიმალურად შეეცადნენ, რომ ჩვენი მომავალი ექიმებისთვის თვალსაწიერი გაეფართოებინათ. ვფიქრობ, რომ ეს დღე არასდროს არ დავიწყდებათ. მადლობა ამ დღისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. პირიქით, დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ დღეს. ჩვენ ერთ-ერთ შეხვედრის დროს დავთქვით, რომ ერთ ისეთ პრაქტიკულ დღეს მოუწყობდით ჩვენს ჯიჯიელებს. მე ბედნიერი ვარ, რომ მედიცინით არიან დაინტერესებული თქვენი აღსაზრდელები და რაც ყველაზე მთავარია, ეს პატარა ექსკურსია ერთგვარი ერთდღიანი, ძალიან მცირე, მაგრამ მათთვის სახასიათო, რომელიც მეხსიერებაში შემორჩება, ენდოსკოპიის პროცედურას მიადევნეს თვალი, დაათვალიერეს ულტრაბგერითი დიაგნოსტიკის კაბინეტი, დაათვალიერეს ლაბორატორიის რაღაც მინიმუმი პრინციპი, თუ როგორ არის მოწყობა, თუ როგორ ხდება, ვთქვათ, აი ამ სისხლის ნაკადის მართვა, შეიხედეს სტომატოლოგიაშიც, გავისაუბრეთ, რაც ყველაზე მთავარია, ჯიჯიელებთან ეს არ იყო პირველი შეხვედრა და ბედნიერი ვარ იმით, რასაც თქვენ აკეთებთ და რასაც ახერხებთ, თუნდაც აი ამ ძალიან ისეთ აქტიური დასვენების პერიოდში, როცა კიდევ თქვენ აქტიურად ხართ ჯერ კიდევ ჩართული, მიუხედავად დასვენებისა, ბავშვებიც აქტიურობენ და გამოთქვეს სურვილი ამ დროში ჩვენს კლინიკაში შემოეხედათ. ეს კიდევ უფრო მეტად ადასტურებს იმას, რომ ეს ჩართულობა თქვენი მხრიდან იმდენად ესეთი წახალისებულია და სტიმულის მიმცემია, რომ არ იზარებენ ახალგაზრდები და ძალიან ყურადღებით ეცნობიან იმ დარგს, რომელსაც ალბათ სამომავლოდ აირჩევენ მომავალ სპეციალობად. მე ბავშვებს მინდა წარმატებები ვუსურვო. ძალიან დიდი მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ მთელ კოლექტივს იმისთვის, რასაც აკეთებთ. ჩემი ორივე შვილი თქვენი აღსაზრდელია, ასე რომ განდობთ ყველაზე ძვირფასს და ყველაზე მნიშვნელოვანს ჩვენს ცხოვრებაში. ყველაზე მთავარი რაც არის პროფესიის არჩევანში, მაინც რაღაც გარკვეული აი ცაიტნოტი ყოველთვის მიყვება იმ მეხსიერებიდან წამოსული, იმ რეალობიდან წამოსული, რასაც ბავშვები ეცნობიან და ესეც შეიძლება ერთგვარი სტიმული აღმოჩნდეს, თუნდაც ერთდღიანი ვიზიტი გასტროცენტრში. ჩვენ მთელი ჯგუფი მზად ვიყავით იმისთვის, რომ გვემასპინძლა ბავშვებისთვის. მადლობა მთელს ჯგუფს, თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ, არა მარტო რეგიონისთვის, არამედ ზოგადად ეს იმდენად განსხვავებული სივრცეა, იმდენად განსხვავებულია დამოკიდებულება, ეს თქვენს ჩართულობაშიც ჩანს, ბავშვების აქტივობაში ჩანს. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დაეხმარებათ მომავალი პროფესიის არჩევანში და ალბათ გააკეთებენ დასკვნას, სწორია მათი არჩევანი ან არ არის სწორი. შემდეგ უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის.